BMG რეკლამის შემდეგ უკვე სტუმართან ერთად დაბრუნდით მანუჩარ მახათაძე არქიტექტორი და ნინი ლონგურაშვილი შემოგვიერთდნენ, რაზე სასაუბროთ, ამას თქვენ ძალიან მალე და ძალიან მაერტივად მიხვდებით. საქსტატის მონაცემებით, რომელიც გუშინ გამოქვეყნდა 2018 წლის იანვარ-სექტემბერში საქართველოში შენობა-ნაგებობების მშენებლობაზე გაცემული ნებართვების რაოდენობა გასული წლის ამავე პერიოდს თუ შევადარებთ, 4,6%-ით არის შემცირებული. 9 თვეში საერთო ჯამში 7,702 ნებართვა გაიცა. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ნებართვების 72% ქვეყნის 3 რეგიონშია გაცემული. ჩასატარებელი სამშენებლო სამუშაობის 48% თბილისზე მოდის, 13,2% აჭარაზე და 10,8% კი ქვემო ქართლის რეგიონზე. კონკრეტულად რომელ სექტორებში შემცირდა სამშენებლო აქტივობები, ამას დავით ჯალაღონია მოგყვება უკვე სიუჟეტში. სამშენებლო აქტივობები შემცირდა. საქსტატის მონაცემები აჩვენებს, რომ დედაქალაქში მიმდინარე წლის 9 თვეში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით საცხოვრებელი სახლების ასაშენებლად 27 ერთეულით ნაკლები ნებართვა გაიცა. ეს ტენდენცია ჯერ დასაწყისია, ასე აღწერს მდგომარეობას ერთ-ერთი დეველოპერი. თორნიკე აბულაძე მიიჩნევს, რომ საინვესტიციო ტემპი სამშენებლო სექტორში კიდევ უფრო დაიკლებს, რადგან მისი განმარტებით სამშენებლო ნებართვების მოპოვება გართულდა. რაღაცა მომენტში ესე მოჭერა ზოგ უბნებში ზაგმართლებით ძალიან სწორია, მაგრამ რაღაცა მიმართულებით ეს არასწორია, იმიტომ რომ ეკონომიკას ვაჩერებთ ჩვენ ამითი, ჩვენ სექტორს, მენაშენების სექტორს გარკვეული პრობლემები გააქვს, ანუ ინვესტიციას ფული აქვს, ინვესტიციას ვერ ახორციელებენ, ეს ცუდია, ხო? დღეს შეგვეხოს ჩვენ. ხვალ ეს შეეხება სარემონტო კომპანიებს, მერე ტექნიკის და ავეჯის შემოტანა კომპანიებს და ასე შემდეგ. ეს ტენდენცია რომ არ გაგრძელდეს, სექტორის კიდევ ერთი მოთამაშე დედაქალაქის მთავრობას ურჩევს სამშენებლო ნებართვების გაცემის დაჩქარებული სისტემა განავითაროს. შეიქმნას ესეთი ორგანო, ესეთი ჯგუფი, რომელიც მოემსახურება ჩვენი თანხით, ჩვენი გადახდილი თანხებით, რასაც მოსაკრებელი ქვია, მოემსახურება ჩვენ პროექტებს რა, იმ ორგანიზაციებს, რომელსაც უნდა სწრაფ ვადაში მიიღოს ნებართვა და პროექტი დაამტკიცოს. მოეწონათ ეს იდეა და ალბათ განიხილავენ და უნდა მიიღონ. ეს იდეა არათუ მოწონებული, არამედ პრაქტიკაში უკვე დამკვიდრებულია. გვიხსნის კერძო სექტორის შენიშვნების საპასუხო თბილისის არქიტექტურის სამსახურის უფროსი. თემურ ბოლოთაშვილი განმარტავს, რომ დაჩქარებული წესით ნებართვის მისაღებად მის უწყებას შესაბამისი ტარიფები უკვე დადგენილი აქვს. რაც შეეხება სამშენებლო ნებართვების გაცემის ტემპებს, ქალაქის მთავარი არქიტექტორი აღნიშნავს, რომ ამ მხრივ ვადები არც შემცირებულია, არც გაზრდილი. მხოლოდ სანებართვო სისტემა დაიხვეწა, რათა მოქალაქეებს კიდევ უფრო კომფორტული საცხოვრებელი გარემო ჰქონდეთ. ნებართვის გაცემისთვის დღეს უკვე წარმოსადგენელი არის გამწვანების პროექტი და რაღაც შემთხვევებში ზეგავლენის შეფასება აი მშენებლობის საგზაო და სატრანსპორტო ინფრასტრუქტურაზე. თუ საქმე გვაქვს იმასთან, რომ განცხადებელს დისკომფორტი აქვს გამწვანების პროექტის შექმნის კუთხით და დროში ეწელება გამწვანების პროექტის შექმნა, ну, შეგვიძლია ვთქვათ, რომ შეიძლება ეს ესე იყოს. მაგრამ ეს რომ ძალიან მნიშვნელოვანია და საჭიროა, ეს ცალსახაა. საცხოვრებელი სახლებისგან განსხვავებული ვითარება არც სხვა ობიექტებზეა. ბოლო მონაცემები დედაქალაქში გასულ წელთან შედარებით უფრო ნაკლები სამრეწველო ნაგებობების, სავაჭრო ობიექტების, სასტუმროების, კაფე-ბარებისა და რესტორნების, ასევე ავტოგასამართი სადგურების მშენებლობას უნდა ველოდოთ. თითქმის ასეთივე ვითარებაა საქართველოს დანარჩენ რეგიონებში, სადაც საინვესტიციო აქტივობები განსაკუთრებით სამრეწველო სავაჭრო ობიექტების, ასევე კაფე-ბარების გასავითარებლად შემცირდა. ეს მაჩვენებლები დღეს საქსტატის აღმასრულებელმა დირექტორმა შეაფასა. როგორც გოგიტა თოდრაძემ აღნიშნა, რომ არა სამშენებლო ნებართვების ასეთი შემცირება ეკონომიკა სექტემბერში 5,6%-ზე მეტად გაიზრდებოდა. მშენებლობაში რო არ ყოფილიყო შემცირების ტენდენცია გაცილებით მაღალი ეკონომიკური ზრდა იქნებოდა და ეს დადასტურებულია თუნდაც იმით, რომ ნებართვები დაახლოებით 5%-მდე შემცირდა ამ 9 თვის განმავლობაში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით. სამშენებლო სექტორში არსებული რეგულაციები დაწყებული თბილისში განაშენიანების ინტენსივობის შეზღუდვით, დასრულებული უსაფრთხოების გამკაცრებული ნორმებით ეკონომიკაზე როგორ გავლენას ახდენს ეს აღმასრულებელი ხელისუფლების მაკონტროლებელმაც იცის. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი რომან კაკული ამ პოლიტიკას თბილისის ერთ-ერთი კონკრეტული უბნის მაგალითით ასაბუთებს. თუ ამ შედეგები, ამ რეგულაციების ისეთ მასშტაბებს მიაღწევს შეგავლენის, რომ ჩვენ ნეგატივზე შეიძლება ვისაუბროთ და ხალხს მიჩვენებთ, რომ ჯერჯერობით ამ საქმე არ გვაქვს.
თავისთავად ცხადია, მე დავფიქრდებით ამაზე და ეს რეგულაციები ხშირად შეიცვლება სამომავლოდ. თუ ჩვენ ევროპული ტიპის ქვეყანა და ქალაქი გვინდა რომ იყოს თბილისი, ალბათ ეხა სპორტის სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე გაიარეთ და გასაგებია თუ როგორ არ უნდა იყოს მშენებლობა. ვიდრე სამშენებლო სექტორი ახალ სტანდარტებს ეცნობა და ეგუება, ექსპლუატაციაში მიღებული შენობა-ნაგებობების რაოდენობა შემცირდა გასული წლის 9 თვესთან შედარებით 15.9%-ით. დილამშვიდობისა, რადგან უკვე გავიგეთ დათოს სიუჟეტიდან თუ სად იგეგმება მშენებლობები და როგორი ტენდენცია არის ამ მიმართულებით, ჩვენ გადავწყვეტეთ კიდევ დამატებით გვეკითხა ბიზნესისთვის თუ როგორ მოქმედებს ეს ყველაფერი სამშენებლო სფეროზე. მივაკითხეთ თორნიკე აბულაძეს და მან გითხრა, რომ რეალობა არის შემდეგი. ანუ ახალი ადმინისტრაციის მოსვლის შემდეგ მერიამ სამშენებლო სექტორს თამაშის ახალი წესები შესთავაზა. ანუ მათი პოზიცია ასე იკვეთება. ის რაც აქამდე შენდებოდა, ანუ ქაოტურად ნარმანიას დროს ეს უნდა შეჩერდეს. შესაბამისად მათ შეამცირეს ნებართვების გაცემა, რაც მიმდინარე პროცესში ბიზნესს საკმაოდ გაჭედავს. ბიზნესის განვითარებისთვის მოკლევადიან ჭრილში ნებართვების შემცირება არის ცუდი. გრძელვადიან პერიოდში თბილისისთვის და მოქალაქეებრივი პოზიციით ეს არის სწორი. რეგულაციების დამატება ცხადია რომ აფერხებს ბიზნესს, თუმცა საბოლოო ჯამში ქმნის უკეთეს გარემოს ამ შემთხვევაში. რაც იყო კანონში მანამდე, რასაც ბოლომდე ანუ მარტო 60%-ზე ქცეოდა ხოლმე ყურადღება, დღეს უკვე 100%-ზე კაცრი და ხარისხის მიმართ მოთხოვნა არის, ანუ ხარისხიანი დოკუმენტების შეტანაზე და ეს ამუშავა მერია. საბოლოო ჯამში ისევ ეს არის სწორი, თუმცა ამისი ფასი არის დროებითი ბიზნესის შეფერხება და გარკვეული უხარისხო თუ პატარა მოთამაშეების ბაზრიდან გასვლა. ირაკლი როსტომაშვილი კი ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ გაცემული ნებართვა 7000-ზე მეტ პროექტზე უკვე წარმოებაში არის ჩაშვებული. ირაკლი აღნიშნავს, რომ რაოდენობის შემცირება გამოიწვევს მიწოდების შემცირებას და შესაბამისად ფასის ზრდასაც. მშენებლობის რაოდენობა შემცირდება, ცხადია ეს გამოიწვევს მოთხოვნის დასს და შესაბამისად ფასი გაიზრდება, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არ ფიქსირდება. ანუ პრაქტიკულად იგივე შენდება, რაც წინა წლებში. ჩემი ინფორმაციით და საბოლოო ჯამში მე მომხრევა, რომ თუნდაც ამ შემცირება გამოიწვევს დამტკიცებული პროექტების, თუ ეს მოხდება დამტკიცებული პროექტების ხარისხის მიხედვით, ანუ ცუდი ხარისხის პროექტები არ დამტკიცდება, მე ამას ვიმხრობ. რა არის მთავარი პრობლემა იმის, რომ სამშენებლო სექტორმა შეანელა ზრდა ნებართვების გაცემა, ხარისხთან დაკავშირებული კონტროლი თუ სხვა მიმართულებები, რეალურად რა ხდებოდა ბოლო თვეების განმავლობაში ბაზარზე, ამაზე გავაგრძელებთ საუბარს ჩვენ სტუმართან, მანუჩარ მახათაძე, არქიტექტორის შემოქმედება საქმიანი ინსტიტუტის მოგესალმებით. უხარისხო პროექტები და მათი ასე ვთქვათ ქეშირება, გადახარისხება ეს უკვე სუბიექტივიზმთან არის ცალსახად დაკავშირებული. თუ ამ სუბიექტივიზმზე საუბრობთ, რას ვერჩით მერიას დღეს, იმიტომ რომ იქ სუბიექტივიზმიც არის და ობიექტივიზმიც არის, გულისხმობ იმას, რომ მათ აქვთ კონკრეტულად ესეთი ხედვა, რომ შედარებით მუხრუჭები ხარისხთან ერთად და ვიზრუნოთ მეტი გარემოზე. ეს არის ჯამში მონჩარ ამ წუთში რასთან გვაქვს საქმე თუ ბიუროკრატიული პრობლემებიც არის, რაც სუფთა არის გადაწყვეტილების მიღებასთან დაკავშირებით. ვეცდები რომ მარტივად შეეცადეთ. გამოგივა დარწმუნებული. ნამდვილად ვეთანხმები რომ ყველგან ყველაფრის აშენება არ შეიძლება და ყოველთვის მომხრე ვიყავი და ვიძახდი რომ ინტენსივობის კოეფიციენტის კაორის ესე ვთქვათ გადამეტება თუნდაც იმ დასაბუთებით რაც აქამდე ხდებოდა, ესეც არასწორი იყო და შესაბამისად არის ის უბნები, დღეს ვხედავთ, რომ შეუძლებელია ეგ გავლაც და საცხოვრებელი პირობებიც ძალიან, ესე ვთქვათ, არ შეესაბამება იმ ელემენტარულ ნორმებს, რაც უნდა იყოს. ამას ვეთანხმები, ეს აუცილებლად გასაკეთებელი იყო. ეხლა რაღაც მარტივ მაგალითს მოვიყვან, მაგალითად ბათუმში ისეთი შემოხდა მაგალითები, რომ კოეფიციენტები, კაორი კოეფიციენტი 14, 17 ოდენობით იყო გაზრდილი, რაც დაუშვებელია ყველანაირად და თქვენც იცით დღეს რა ვითარებაა ბათუმში ელემენტარულად
ეზოებში მზის სხივიც არ ჩადის. მაგრამ არსებობს თორე ჩარჩო, რითიც შეიძლება იხემძღვანილოს იგივე მშენებელმა, რომელსაც ეცოდინება წინასწარ, რომ ამ ტერიტორიაზე ეს შეიძლება გაკეთდეს. იგივე გამოსავალს იპოვის არქიტექტორი, როდესაც დამკვეთისაგან და ამ შემთხვევაში ნებართვების გამცემის სტრუქტურისაგან. ეს ჩარჩო ჩვენ სცენაზე არის თამაშის წესები. არსებობს თუ არა თამაშის წესები. მოგახსენებთ, ესე იგი პირველ რიგში რამ გამოიწვია, თქვათ ამ სამშენებლო ნებართვების გაცემის ტემპის ვარდნამ და რატომ ღებულობდით პერმანენტულად სულ შუალედურ პასუხებს ამ უწყებიდან. როდესაც ინიციატივით გამოვიდა მერია და შექმნა ორი დამოუკიდებელი სამსახური, ეს არის არქიტექტურული სამსახური და ეს არის ურბანული სამსახური, ხო, ორივე საქალაქო სამსახურებია. ეს სამსახური იყო გაერთიანებული ერთ სამსახურში და უბრალოდ ორი სხვადასხვა განყოფილება იყო. კი ბატონო, ეს იდეაც მისაღებია, თქვათ, ურბანული საქალაქო სამსახური არის ქალაქმშენებლობითი პოლიტიკის გამსაზღვრელი და არქიტექტურული სამსახური ამ შემთხვევაში რჩება როგორც მხოლოდ ნებართვების გამცემი. რა მოხდა ამ კონკრეტულ შემთხვევაში? ფუნქციები გადანაწილდა არასწორად. წლების მანძილზე, როდესაც გაიცემოდა დავალება, ანუ დღეს ქვია მას MNSGP, სამშენებლო მიწის ნაკვეთის გამოყენების პირობები. ის კონკრეტული თანამშრომლები, ვინც უშუალოდ გასცემდა ან წერდა ამ დავალებას, აღმოჩნდნენ ამ კონკრეტულ შემთხვევაში თამაშგარეთ, ანუ მათ უკვე აღარ ევალებოდათ ამ დავალების გაცემა. ეს ფუნქცია გადაიტანა არქიტექტურის სამსახურმა. ამ შემთხვევაში ეს ფუნქცია მოხვდა უკვე იმ თანამშრომლების ხელში, რომლებიც წლების მანძილზე მხოლოდ გასცემდნენ, ამოწმებდნენ მხოლოდ პროექტებს და შესაბამისად დავალების პირობების შესაბამისად უყურებდნენ სწორად იყო თუ არა შესრულებული პროექტი. ამან გამოიწვია ეს, რომ დამატებით კიდე რაღაც ნაწილი თანამშრომლების გაუშვეს სამსახურიდან და შემოვიდა ახალი, ესე ვთქვათ, ჯგუფი, რომელიც დაკომპლექტებული იყო სტაჟიორებიდან და ნაკლებად კვალიფიცირებული იყვნენ ამ კონკრეტულ მიმართულებაში. შესაბამისად, ამან გამოიწვიეს პერმანენტული შუალედური პასუხები, ჩავარდნები, რომლებიც კიდე კარგად ვართ, რაც მოგიწევთ. კიდევ გეტყვით, რომ ისეთი პასუხები იყო რაღაცა ესეთი დაბეჭდილი სტანდარტულად, ყველა ემაზე გადიოდა ერთმნიშვნელად მხოლოდ ერთი პასუხი. ანუ ეს არ არის მხოლოდ პოლიტიკის ნაწილი, რომელიც გაცხადებლად ვიცით, ეს არ არის მხოლოდ ის თემა, რომ რეალურად შესაძლებელია ბევრი მიმართულება, ან რომ ორი სტრუქტურა ერთმანეთთან უკვე შევიდა გარკვეულწილად კონკურენციაში იმ ნაწილში, რომ რაღაცა ინტერესები და დაამტხვიონ ამ მსჯელობისაგან. ეს ერთგვარად კვალიფიციურობის თემა გახდა, თუ იმის, რომ საერთო სტრუქტურა ვერ ჩამოყალიბდა და მათ შორის ეს არაკვალიფიციური კადრები ვერავისთან ვერ შეთანხმდნენ, რაზე შეიძლება ნებართვა გასცენ ან არ გასცენ. მოდით ესე ვთქვათ, რა თქმა უნდა, ყველაფერს ჭირდება დრო. ნუ ეხლა დღესდღეობით უყურებთ, რომ ტენდენცია მიდის დადებითისკენ, გამოკეთებისაკენ, თუმცა ეს ბოლომდე ჯერ კიდევ არ არის დახვეწილი. ხდება ის, რომ თქვათ აგვისტოში განსაკუთრებული ჩავარდნის შემდეგ ცოტა მოიმატა ნებართვებმა თუ იმან, რომ უკეთესი პროექტების თქვათ განხილვა დაიწყეს. თქვენი გადმოსახედით. მოდით გეტყვით, რომ კონკრეტულ შემთხვევებში უკვე ადეკვატური პასუხები მოდის და ადამიანმა ზუსტად იცის რა უნდა გამოასწოროს ან რა უნდა უპასუხოს, თორე პერმანენტულად ერთხელ თქვათ შუალედური პასუხით გამოვიდა პროექტი, გასწორდა იმ ხარვიზის მიხედვით, შევიდა და მერე მოიძებნა მეორე, მესამე, მეოთხე. ამ კონკრეტულ შემთხვევაზეც ჩვენ მქონდა დაპირება ბატონ ხმალაძიდან, რომ ესე აღარ გაგრძელდებოდა და თქვათ ერთხელ როდესაც უარს ან რაღაცას შუალედურს ჩამოწერდა სამსახური, შემდგომ უკვე მას ეკძალებოდა სხვა რაიმე გარემოების მიხედვით დამატებით კიდევ შუალედურად დასაბუთებული იქნება ამ შემთხვევაში. თუმცა ნახეთ რა მინდა აღვნიშნო, რომ დღემდე არის კონკრეტული მაგალითები, ახლა მე არც მისამართებს, არც კომპანიებს არ დავასახელებ. ერთი ძალიან მცირედი მოცულობის პროექტი იყო, რომელიც გადის პირველი კლასით, სულ 300 კვადრატული მეტრი იყო. 2 დღის განმავლობაში 4-ჯერ ჩამოიწერა შუალედურ სულ სხვადასხვა პრობლემით საკითხებს. მარტივი რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ხომ მაინც აფერხებს ნებართვის გაცემას. შეფერხების კიდევ ერთ მიზეზზე ჩვენს გარშემო მოკითხული ამბებიდან საუბრობდნენ, როდესაც ამ შუალედური დასკვნებიდან, შენიშვნებიდან გამოსწორების შემთხვევაში მერისგან რეაგირება, ანუ გასწორების დადასტურება ხდება დაგვიანებით. თუ ქონიათ მსგავსი პრაქტიკა და ეს რისი ბრალიღა შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში?
ფაქტობრივად ანუ თქვენ იცით რომ განცხადებები შედის უწყვეტ რეჟიმში. აი ამ ცვლილებებმა, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, ამ ორი დამოუკიდებელი სამსახურის შექმნა, ამ თანამშრომლების მერე დაკომპლექტება გამოიწვია, რომ ნაკადი წერილების არ გაჩერდა, შემოდიოდა, რჩებოდა რაღაც განუხილველი ნაწილი და ამას ემატებოდა და დასჭირდა დრო. შესაბამისად, ამ ეტაპზე ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ თქვათ ის ძველი განცხადებები, რომელიც იყო შემოსული 2017 წელს, დღესდღეობით უკვე ყველაზე პასუხია გაცემული. დადებითი ან უარყოფით, მაგრამ პასუხი არის პასუხი, ხო? ჩვენ მაგას ვიძახდით, რომ პასუხია ჩვენთვის იყოს უარყოფითი, მაგრამ გასაგებია, რომ რაღაც არის აქ პრობლემა გამოსასწორებელი. თვეები გადიოდა ხალხო, სადაც პასუხს ვერ ვღებულობდით ვერცეთ მიმართულებით. რაც დღეს შედარებით გამოსწორებულია, დიახ. ერთ კითხვასაც დავსვამ გიორგი, თუ შეიძლება. ეხლა ჩვენ ძირითადად შემთხვევაში თბილისზე ვისაუბრეთ და ნუ იმის გათვალისწინებით, რომ დაახლოებით 1 წლის წინ იყო არჩევნები და რაღაც სტრუქტურა შეიცვალა, ადამიანები შეიცვალნენ. გასაგებია უკვე ეს მიზეზები რა, ანუ ეს შორიდანაც თქვათ რასთან მქონდა საქმე, თქვენი გადმოსახედა ყოველ შემთხვევაში, მაგრამ თუ საუბრობთ ჯამში შეიცვალა, გასაგებია რომ თბილისზე 72% მოდის და ძალიან დიდი წილი არის ამ შენებლობის ნაწილში, მაგრამ სხვა რეგიონებში შემცირების ტენდენციის მიზეზებიც იგივე შეიძლება იყოს? მე მინდა კიდე აი ძალიან მნიშვნელოვან ერთ-ერთ პრობლემას დაუბრუნდე, რომელიც ამ კომპონენტში არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ფაქტობრივად დღემდე აფერხებს ამ ნებართვების გაცემას. ეს არის ის სატრანსპორტო კვლევა, რომელიცაც დღეს ითხოვს სამსახური. ანუ არაერთხელ მithქვია, რომ სამწუხაროდ ამ ეტაპზე ეს არაფრის მომტანი არ არის. კეთდება სხვადასხვა უბნებში, აქამდე იყო დადგენილი, ვთქვათ, რომ მოცულობიდან გამომდინარე იყო, რომ 4000 კვადრატმეტრს თუ აღემატებოდა შენობა-ნაგებობის თლიანი ანუ კაორის საანგარიშო ფართობი, შესაბამისად მას სჭირდებოდა უნდა დამკვეთს წარედგინა სატრანსპორტო კვლევა. დღესდღეობით არის 4 კომპეტენტური, ესე ვთქვათ, კერძო ორგანიზაცია, რომელიც ახორციელებს აკეთებს ამ კვლევებს. მაგრამ თვითონვე, ესე ვთქვათ, ეს ორგანიზაციები იძახიან, რომ ეს კომპანიები, რომ აი ესეთი იმით, ეს არაფრის მომტანი არ არის, ანუ ფაქტობრივად დღეს მერი ავალებს კერძო. ანუ ფაქტობრივად ისაზღვრება არეალი და უნდა მოხდეს ანალიზი დღევანდელი მდგომარეობით რა ნაკადები არის, აქ რა გავლენას მოახდენს, იქ როგორ მუშაობს შუქნიშნები, საზოგადოებრივი ტრანსპორტი რა ინტენსივობით მუშაობს და რა მგზავრის ნაკადის გადაყვანა შეუძლია, ასე შემდეგ. პირდაპირ გეტყვით, ეს არის იგივე იმ სატრანსპორტო სამსახურის გასაკეთებელი ნაწილი, რასაც დღეს ვავალებთ, ესე ვთქვათ, კერძო დამკვეთს, ხო? მათ საქმეს აკეთებს კერძო პირი. მაგრამ ნახეთ რა შეესაქმე. პერმანენტულად ყოველ კვირას მათ ახალ-ახალი იდეებით და ახალ-ახალი რაღაცეებით ცვლიან. მაგალითად, კომპანიამ გააკეთა რაღაც კვლევა, მას შეუთანხმეს სატრანსპორტო სქემა და გავიდა პარალელურ ქუჩაზე, არ ვიძახი რაღაც აბსოლუტურად სხვა უბანში, სხვა დამკვეთი შევიდა. იგივე ზუსტად ესეთივე, რაც წინა კვირას გასცა ტრანსპორტის სამსახურმა დადებითი, მოდის ჩამოწერილი, ანუ შენიშვნები ზუსტად იგივეზე, რაც ორ კვირაზე ბეჭედ დარტყმული ნებართვა გამოსული გამოვიდა. კომპანიის თანამშრომლებს უწევთ მე კონსულტაციების გავლა თუ ორი კვირის წინ ესე იყო, დღეს რატომ შეიცვალა? ნუ დღეს ჩვენ ესე უყურებთ. და ეს მართლა პერმანენტულად ხდება, აქ პირდაპირ შემიძლია კონკრეტული რამოდენიმე პროექტი მქონდა შეტანილი და მე თვითონ ბოლოს დავიბენი თუ ერთი კვირის წინ მომეცი ამაზე და ესე ვთქვათ ნებართვა დღეს რატომ იმაშოვით. მე ნახეთ ეს ნაწილი ასე უნდა შეთანხმდეს საპატრულო პოლიციასთან, ხო, აქ არის დროებითი საგზაო ნიშნების მოწყობა, როდესაც ხდება თქვა სამშენებლო პერიოდში ან სამშენებლო ღობის მოწყობა საჭირო და ხდება ქალაქის ტერიტორიაზე და მუდმივი საგზაო ნიშნები, რომელიც დღესდღეობით უკვე არსებობს და დატაძის არის. მუდმივად ესეა. მიდის საპატრულო პოლიციაში, საპატრულო პოლიცია უკან აგზავნის და რამოდენიმეჯერ მე თვითონაც მივყევი უკვე ამ იმას, რომ ვეკითხები, აი თუ საქალაქო სამსახურმა ამაზე
დადებითი პასუხი მოგცა დაარტყა ბეჭედი ხელმოწერილია თქვენ რა პასუხი იყო რომ ისინი ყველაფერზე ბეჭედს ურტყავენ და ესე არ შეიძლება ამიტომ ესეც შეგვიძლია ვთქვათ რომ ერთი განსაზღვრული კრიტერიუმები და თამაშის წესები მაინც არ გვაქვს ჯერჯერობით არ არის ჩვენი საუბრის ბოლო ნაწილში იმიტომ რომ ამ თემაზე ჩვენ ხვალ ვიმუშავებთ ხვალინდელ ეთერში უკვე ვაპირებთ ნინისთან ერთად რომ წარვადგინოთ ქალაქის გენერალური გეგმა რომელიც მივიღეთ შევთანხმდით დიდი დავით შემდეგ მე მგონი რაღაც პროცედურებია დარჩენილი მისი საბოლოო ლეგიტიმაციისთვის და შემისწორეთ მომჩართო რაიმუშაობა ამ დღეებში უნდა მოხდეს ზუსტად რიცხვი არ მახსოვს მაგრამ საკრებულოს ნოემბერში არის დიახ საბოლოო ვალიდაცია ეს დოკუმენტი საბოლოო ჯამში რატო არ ამარტივებს ან არ გაამარტივებს მომავალში საბოლოო თამაშის წესებს მომჩარ გულისხმობ როგორც დეველოპერების მხრიდან და რეალურად რატო არ ცვლის იმ პროცესის სიმარტივეს რომელთანაც დღეს ჩვენ გვაქვს საქმე ანუ ამ დოკუმენტმა რატო არ შეასრულა ეს როლი ანუ მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა ეს არის ესე ვთქვათ იერარქიულად ერთი ზოგადი დოკუმენტი საერთო რომელიც განსაზღვრავს მთლიან ანუ ტერიტორიაზე სამომავლო პერსპექტივებს, ხედვებს, განვითარების ქალაქი რა მიმართულებით უნდა განვითარდეს, მაგრამ ეს დოკუმენტი არ არის, როგორ გითხრათ, მას იერარქიულად აქვს კიდევ რამოდენიმე უფრო მაღალი ფენა დოკუმენტების, რომელიც კონკრეტულად უკვე დეველოპმენტზე იქ უკვე სხვა დიახ, ამიტომ ეს ვერ იქნება, ესე ვთქვათ, ვერანაირად ვერ გაამარტივებს ან შეცვლის დიახ ამ პროცესს, ნებართვების გაცემის პროცესს. თუმცა აქ მინდა ვთქვა რომ იყო ბევრი შენიშვნები იმასთან დაკავშირებით რომ არის უამრავი კერძო საკუთრებები ტერიტორიები რომლებიც დღევანდელი მოქმედი გეგმით მინიჭებული ქონდა კონკრეტული ზონები შეიძლება საცხოვრებელი ყოფილიყო და დღეს უკვე ახალი მიწათსარგებლობის გენერალური გეგმით ჩვენ ვხედავთ რომ იქ არის ან რეკრეაციული ზონა ან ლანდშაფტშია გადასული აქ დგება ესეთი საკითხი ანუ მე როდესაც ვარ მესაკუთრე შევიძინე მიწის ნაკვეთი კონკრეტული ფუნქციური დატვირთვით და ვიცი რომ შემეძლო აქ ამეშენებია რაღაც ხო დღესდღეობით უკვე რჩები ის ანუ ქალაქი ვარდება ისეთ იმაში ან უნდა მოუნაცვლოს მოუძებნოს ახალი ტერიტორია ან უნდა გააკეთოს კომპენსაცია რაც მამუკა საბუქოძე ავტოდიაში რომ ეს ტერიტორიები დიდი ტერიტორიები არ არის ასეთი და ქალაქ შეუძლია რომ რაიმე სახით დიდი. ბევრია უпростоრად როგორ არის, იცით, შეიძლება დიდი ესე ვთქვათ, რაღაც კონკრეტულად ერთი ტერიტორიის, მაგრამ არის ბევრი ესეთი, რომელიც ჯამში კარგი იყო. დიდია. ეს თემა უნდა გავაკეთოთ ხო? ეს თემა გავაკეთოთ ხვალ აუცილებლად და ამ ნებართვებს რო დაუბრუნდეთ, ეს ბოლოსთვის მოვიტოვე. რა თორნიკე აბულაძე მithoi კი მიუხედავად იმისა, რომ ეს ყველაფერი დაალაგებს ასე თუ ისე შორეულ პერსპექტივაში ამ ქაოტურ განაშენიანებას ქალაქის და ცხადია ამაზე ყველავთან ხმდებით რომ უნდა დასრულდეს. სამაგერად ეს მოქალაქეების ჯიბეზე აისახება და $200 მოიმატებს კვადრატული მეტრის ფასი და არ დავასახელებ კომპანიას, ერთ-ერთი კომპანიის კვადრატული ფასი ღირდა $750 და დღეს ღირს $890. ანუ უკვე დაიწყო ეს პროცესი. ნუ იცით რა არის $200 იმატებს ამ შემთხვევაში როგორც ხედავ, ანუ ეს გაჩერებული წარმოიდგინეთ ეს გაჩერებული ნებართვები ხო ხშირ შემთხვევაში კრედიტით კეთდება ეს ყველაფერი ხო ის პერიოდი რაც არის გაჩერებული ხო ხდებით მას ჭირდება ისე ვიხდით და ყველა ეს აისახება საბოლოო ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ის მინდა კიდე ხაზი გაუსვა რატომ ხდება კიდევ ამის თუ მაქვს დრო რა თქმა უნდა ეს არის ის რეგლამენტი ის ახალი დადგენილება 51 დადგენილება რომელიც შეეხება შენობა-ნაგებობების უსაფრთხოებას აქაც ნახეთ რა არის ეს აუცილებლად მისაღები იყო მე ამაზე ხა არც საუბრობ ეს მისაღები იყო მაგრამ აქ არის ხარვიზები და რა სახის ხარვიზები და რატომ კიდევ უფრო გრძელდება და ჭიანურდება ნებართვის გაცემა მაგალითად გაკეთდა პროექტი, გაკეთდა სრულყოფილი პროექტი ამ დადგენილების მიხედვით, ამ პროექტმა გაიარა შესაბამისი ექსპერტიზა, შევიდა არქიტექტურის სამსახურში და არქიტექტურის სამსახური კანონმდებლობის მიხედვით ვალდებული ასევე გადააგზავნოს საგანგებო
უწყებაში საგანგებო სამსახურში, სადაც ისინი კიდე დამატებით გადიან ამ სახანძრო უსაფრთხოების კუთხით. და ეს უკვე ყველამ ვიცით, რომ დღესდღეობით არის შეუსაბამო ამ ორ სახელმწიფო უწყებას შორის. საგანგებო სიტუაციების სამსახური იძახის, რომ მე დღეს ხელმძღვანელობ სნიპებით და გოსტებით, ზუსტად მოყავთ ის რომელიც სნიპით ხელმძღვანელობს, იმიტომ რომ მას ეს უწერია კანონმდებლობაში, ამით უნდა ხელმძღვანელოს, რომელიც შესაბამისად მოდის უარყოფაში 51 დადგენილებაში. ექსპერტი წერს, რომ მე ესე მიწერი, ესეც ხო კანონია მიღებულია. არ ვაკონკრეტებ ხა კონკრეტულად რა პრობლემებია, მით უმეტეს ეხლა ხან ზუსტად ჯგუფი იყო წასული ამერიკაში, რომელმაც კიდევ ერთხელ გაიარეს ტრენინგები ამ 51 დადგენილების მიხედვით და კიდევ უფრო ჩამოვიდნენ. დადგენილებაც 51-ია. დადგენილებაც 51. მადლობა მანუჩარ მახათაძეს, ძალიან საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ ამ თემას აუცილებლად დაუბრუნდებით კიდევ და მიხარია რომ მანუჩარიც დაუბრუნდა ეკრანს, საიმისოდ რომ მისი სიტყვაც და შეფასებებიც მოусმინოთ.